ახალ წელიწადს და ეს არის მრავალს. შემოდგი ფეხი გწყალობდეთ ღმერთი, ფეხი ჩემი კვალი ანგელოზისა. გაიხარეთ, გამრავლეთ და კარგად იყავით. არა, არა. ამიკო რომელია? ამიკო. ამიკო ეს. ამიკო ლექსი იცი? ზაზა. არა, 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 არა. ზაზა, არა, ბაბუ, არა, არ იტინო. აბა დამისით ახლა დავუცამ პატარას. ზაზა, მაიკოს და შენ. დათო, შენ მოვყვები დედი ლექს? მოყვები შენ ლექს? მიდი დადო. შენ? მოკლედ, ბაბუ. დედი ნაძვის ხეო, ხომ და აბა ახლა მოვყვეთ, თოვლის ბაბუა. ლექსმა საჩუქარს მიცემ. მიდი ლექს დადექ ნაძვის ხესთან. არა. აბა. ნაძვის ხეო ლამაზო და მშვენიერო, როგორ მინდა სულგაშენ ვიჩემო და დავიწყო. მოგიწვიეთ გაერთო და ჩვენც გაღვართო ყინვასა და შეცივეში რა გინდოდა მარტო ტყეში ხელაო სახე გაგიბჭენო. რა გვიმსვენებ ბავშვებს ხარი ახალი წლის სტუმარი ხარ ჩვენი ჯამში მეგობარი. ყოჩა, ყოჩა, კარგი ბიჭი, კარგი ბიჭი. ე, ამო მიდი, ჯერ შენ ამო. აბა ახლა ამიკო ამო, ამო, აბა, ამიკო. იტყვის ლექსს. ამო, აბა შენ წამიკითხე ლექსი. მიდი ამიკო. აუ მორწმო. კარგი, ახლა მაშინ მე წაგიკითხავ ლექსს, კარგი? აბა, მოდი ამიკო, მოდი. მოდი აბა აღწი. ამო, ამო, საჩუქარს მოგცემს. ბებო, ამო, მოდი. ამო, მოდი მე წაგიკითხავ ლექსს და მერე შენ წაიკითხე. ჰე, მოდი, მოდი, ამო. აი ბიჭო. მოდი ბაბუა. მოდი ბაბუ. მზე ამოდიოდა, მტკვარე ჩადიოდა, მამალი ყიოდა, კვამლი ადიოდა, ვიღაცას ტიროდა, ვიღაცას შიოდა და დრო გადიოდა, ვითარცა ღვინო ქვევრიდან ხაფში, ხაპიდან დოქში, დოქიდან ჯამში, ქართული სისხლი, ქართული სული, ქართული სიტყვა, ქართული გული გადადიოდა კაციდან კაცში, გადადიოდა, გადადიოდა, გადადიოდა და მოდიოდა და მოდიოდა ვითარცა მტკვარი, გზა და გზა სვამდნენ, ამღვრევდნენ, ღვრიდნენ, უღმერთოდ ყიდდნენ, უგულოდ ყიდდნენ და მიუხედავად ამისა მაინც გამოიარა ვახტანგის გული, გამოიარა თამარის გული, გამოიარა სულხანის გული და დღეს შოთაის ნაქონი სისხლით და დღეს ვახტანგის ნაქონი სისხლით და დღეს თამარის ნაქონი სისხლით ქალაქის ფართო ქუჩებში დადის ლეილა, ლონდა, ნათია, ნანი, ამიკო, დავითი, მარიამი და იარონ, იარონ, იარონ ამინ. ღმერთმა გაუმარჯოს ამ დროს და ღმერთმა აი კაცი. კარგი ბავშვი. აი შენ რატო უკალი ბიჭო? ამიკო შენ რა გეკება ბაბუა? მოდი. დედო. კაია თოვლის ბაბუ. ე? აუ რაც ხარ, რაც ხარ, რაც ხარ? აბა, ახლა მე არა, არა. ახლა მე საჩუქრები უნდა მივცე ჩემს კაი ბიჭებს. ე, საჩუქარი. გამი, მოდი დედი დავჯექ თოვლის ბაბუას. ეს მარიამის. შენ რა მოხდება? დათუჩას უნდა ვიცი ახლა მე. აი შენ დათუჩა. მე მინდოდა რა იცი? რა? მანქანა და სახლი და გარაჟი. ყველაფერი შიგნით არის. სახლი და გარაჟი. მე რომ ვნახოთ ახლა მაშინ რა არის, კარგი? ნახოთ? კარგი. ვინდა? აი ზაკაზების მიცემა და მაგალე. ხო, ზაკაზი. აბა ვნახოთ აბა. აბა ვნახოთ. აბა გახსენია. ვა რა მაგარია, ვა ნახე. აა, ჩანს, ბაბუ და ასფალტოვი, მანქანასაც აწვავ, მანქანა და გარაჟი. აა გარაჟიც აქვს, აბა. აი გავხსნათ აბა რა არის ვნახოთ. აბა. ამიკო მოდი. ამიკო მოდი ვნახოთ რა არის. დეიდა, მოდი ამო. მოდი ამო. მოდი ვნახოთ და შენც მოგცემ საჩუქარს. ამოვიღოთ? აბა. აი ახლა მაგი უკვე დანო. შენ მასქენი მოუნაცე. შემოდი, და ლექსი მოყვა. სახლი. კაცო, მე ჩავწერილი ჩავწერილი. სახურავი. კაციცა, აგ რა შეხედე? აი ოსტატი აგ. ბაბუ, ჩემ ბიჭებს არ გადაგიღებ. ამი, მოდი ახლა შენ მოგცემ საჩუქარს, მოდი. მეც, მეც. ამიკო, მე შენთვის მე. შენთვის მე კიდევ საჩუქარი. მოდი ბაბუა, თქვი. მოდი ჩემო, მოდი, აი შენი საჩუქარი, აი. შენ ხო თქვი მაკვინი მინდა. მოდი, მოდი. ნახოთ, აბა აბა რა არის ვნახოთ. ნახე პიპიები, ნახე რა მაგარი პიპიებია. მე მაშინ მე მქონდა მან. სენ მქონდა ეგ მაშინ? გახსნა აი შენ. შენ ახლა გარაჟი უნდა გააკეთო, გარაჟი. ხო და ამაში შევა ეგენი მანქანები. ამიკოს დააყენებ მანქანები, ამიკოს. ხო ამიკო, ხო? აა ნახე რამხელა გარაჟი აქვს, მოდი. მოდი შეხედე. მოდი. ა? რატო მოყვა ლექსი? ამიკომ არ წამოგიკითხა ლექსი. ა? გახსნა? ამი მოყევი ხომ მოგვცა თოვლის ბაკვამ საჩუქარი. მარი მიდი რა. მარი არ გამომივიდა რომ დაატეხა. მარი აი. დიდ თოვლის ბაბას არ აი ხა მას ვიცი საჩუქარი. მარია. აუ მე მაგას ჯობია თუ არა ისე ახლა მარიამს ნუ. წადი მარია. აა შევტანოთ მარია, წამო. წამო უთხარ, ნუ გიშინებ. წამო. წამო და ამო მოუყევი დიდი თოვლის ბაბუას მე. ხო. ე მარი, ნახე. მარიამ ხო არ გასინიას, ე? ნახე ვინ მოვა საჩუქარი მოვა. მარიამ ეს საჩუქარი. მე საჩუქარი საჩუქარი. აი აი არის წამო დაკავე, წამო. კაი, კაი. აა ნუ ნახოთ რა. ამას ჩააყენე იქ გარაჟში მერე მანქანით, ხო? არა..